ქალაქ იზმირისა და აჭარის რეგიონის შორის ეკონომიკური თანამშრომლობის და საომალო ბიზნეს გაგმების შემუშავების მიზნით აჭარის სავაჭრო-სამრეწველო პალატაში თურქი ინვესტორებთან შეხვედრა გაიმართა. თურქული დელეგაციის წევრებს აჭარის ტურისტული პოტენციალის რეგიონში სოფლის მეურნეობის პროგრამებით, მშენებლობისა და ნავთობის გადამუშავების შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. შეხვედრა იზმირისა და აჭარის სავაჭრო-სამრეწველო პალატებს შორის თანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში გაიმართა. დელეგაცია ძირითადად წარმოსდგება სამშენებლო სექტორისაგან, სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელი სექტორისაგან და ავტომობილების, სათადარიგო ნაწილების წარმოებელი ბიზნესმენებისაგან. დღეს ჩვენ მათთან მოლაპარაკება გვაქვს, თუ რა კუთხით შეიძლება მათგან ახორციელონ რეგიონში ინვესტირება. ვაცნობ ჩვენ კანონმდებლობას, მომზადებული გვაქვს მათი პრეზენტაცია. მათი დაინტერესება არის, რომ გაეცნენ ქართველ ბიზნესმენებს, მონახო მათში პარტნიორები. ისე რომ სამუშაო პროცესი გვაქვს, ისინი სამი დღე ჩებიან რეგიონში.